ვაგრძელებთ დევნილი მოსახლეობისთვის პირველადი სურსათი და ჰიგიენის ნაკრების გადაცემას. ამჯერად ვიმყოფებით ცაგერის მუნიციპალიტეტში. ჩვენი აქციის მიზანი არის მაღალმთიან რეგიონში მცხოვრები დევნილები, რომლებსაც სოციალური ფულა 30000-ზე ნაკლებია, მათ აღმოუჩინო დახმარება. ადგილზე გავეცანით კომპაქტურ დასახლებაში ჩვენი იძულებით გადაადგილებული პირების ცხოვრებას. გარკვეული სირთულეები არის ინფრასტრუქტურული საჭიროებები, დასაქმების პრობლემები წარმოიჭრა შეხვედრის დროს. დევნილთა სააგენტოს მხრიდან მათ განემარტა სხვადასხვა აქციები, ასევე ინფრასტრუქტურული მიმართულებით დვინაჩვენებლობის ამხანაგობის ჩამოყალიბების რეკომენდაცია გაიცა, რომელსაც თავად დევნილები გულისხმიერად მოიკიდნენ და შევთანხმდით, რომ ახლა მომავალში ამ საკითხს დაუბრუნდები და დავიწყებთ ერთობლივად გადაჭრას. დევნილთა სააგენტოს ხელმძღვანელმა ბესარიონ სვიმონიშვილმა თანამშრომლებთან ერთად ჩვენს რეგიონში კომპაქტურად ჩასახრებული 29 ოჯახი მოინახულა, დევნილებს გააცნო ის საინტერესო პროგრამები, რასაც სამინისტრო და ზოგადად სახელმწიფო ახორციელებს, ასევე იმჟელებს იმ პირობებზე, რა პირობებში ცხოვრობენ, რა დახმარება, რა ხელშეწყობა ჭირდება დევნილებს სახელმწიფოსგან. ძალიან გულწრფელი და ღია საუბარი შედგა მოსახლეობასთან, ასევე გადაეცათ სასურსათო პაკეტები პროდუქტებით და ჰიგიენური საშუალებებით დაკომპლექტებული. სახელმწიფო მუდმივად აგრძელებს ზრუნვას დევნილთა ოჯახებზე. ტოლილთა სამინისტროს უფროსი და გუბერნატორი გვესტუმრა და მოგვართვეს ყუთები. ესენი არიან სასურსათო ყუთები და ეს გვჭირდებოდა ნამდვილად. არიან, ბევრი არიან დევნილები. და მართლა ბევრს უჭერს, ნამდვილად უჭერს, მაგრამ მე ახლა პირდაპირ ნამდვილად არ მიჭირს. მაღაზია მაქვს ჩემი და მუშაობ.